ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებას რივიერას გადარჩენის გეგმას თავაზობს. ოპონენტები მთავრობას პროექტისთვის ნაკვეთის მონაცვლეობისკენ მოუწოდებენ. დღეს გამართულ ბრიფინგზე გიორგი კირთაძემ განაცხადა, რომ საქმის უკან ბიძინა ივანიშვილის პირადი ინტერესები დგას. ოპოზიცია რეგიონის მთავრობას ივანიშვილის ბიზნეს ჯგუფთან კონსულტაციების დაწყებისა და მათი წინადადების განხილვისკენ მოუწოდებს. ნაციონალური მოძრაობა ინიციატივის წარდგენას ბათუმის საკრებულოსთვისაც აპირებს. უსაფრთხოების თვალსაზრისით აქ მაღალსართულიანი კორპუსების მშენებლობა არ არის მიზანშეწონილი. ჩვენ უახლოეს დღეებში ვაპირებთ ბათუმის საკრებულოს და უმაღლეს საბჭოში შევიტანოთ შესაბამისი ინიციატივები და მოთხოვოთ ბათუმის მერიასა და აჭარის მთავრობას დაიწყოს მოლაპარაკება ჭალებში ინვესტორთან, ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს პარტნიორებთან ორ მთავარ თემაზე ალბათ რეალურად. პირველი ალბათ ეს უნდა იყოს ადგილმონაცვლეობა და ჩვენ თავაზობთ, რომ ამაზე აქ რა ტერიტორიაც აქვს, ამაზე მეტი ტერიტორია ჩვენ მათ შეიძლება მივცეთ ახალი ბულვარისა და ჭოროხის შესართავთან მაგალითად, ან ბოლო-ბოლო გამოვისყიდოთ ეს მიწის ნაკვეთი აჭარის მთავრობამ და ბათუმის მერიამ მოახდინოს ინვესტორებიდან ამ მიწის ნაკვეთის გამოსყიდვა.